რატომღაც ჩვენი მოსახლეობა აი ამ ტრაგიკულ რიცხვებს შეეჩვია და ეს ძალიან ცუდი ფაქტორი არის. თუმცა ძალიან ბევრი ფაქტორი არის, რომელიც განაპირობებს დაანონსებული სამწუხაროდ მეხუთე ტალღის დადგომას. და რასთან არის ეს კავშირი? პირველ რიგში ზოგადად ეს მასობრივი შეკრებები, მობილობის გაზრდა ბუნებრივია ყოველთვის იწვევს ვირუსის გავრცელებას, მით უფრო როდესაც ჩვენ ექიმები ყოველთვის საუბრობთ იმაზე, რომ ნოემბერი, დეკემბერი, ოქტომბრის ბოლო ისედაც ვირუსების სეზონი არის და კოვიდის გარეშე ყოველთვის აი ამ პერიოდში სეზონური ვირუსების ხანა გვეწყებოდა. ეხლა მით უფრო ეს მდგომარეობა გართულებული არის პანდემიის გამო. სამწუხაროდ კიდევ უფრო მეტად გაართულა სავარაუდოდ ჩვენი მდგომარეობა იმ მობილობის გაზრდამ, რომელიც ვთქვათ არის დაკავშირებული იმასთან, რომ პირველი ქვეყანაში სამწუხაროდ ვაქცინაციის პროგრამა ისე არ მიდის, როგორც უნდა მიდიოდეს. და მე არ შემიძლია ეს თქვა თბილისზე, იმიტომ რომ თბილისი უფრო აქტიურად იწრებოდა, ვიდრე რეგიონები. რეგიონებში სამწუხაროდ სერიოზული ჩავარდნები და პრობლემები გვაქვს, განსაკუთრებით მე არ შემიძლია არ აღნიშნო სამცხე ჯავახეთი და ქვემო ქართლი, სადაც პრაქტიკულად ძალიან დაბალი მაჩვენებელი გვაქვს. ეს ალბათ არის განპირობებული იმით, რომ ძალიან ბევრი მითი იყო გავრცელებული სწორედაც, რომ იმიტომ რომ როგორც კი დაიწყო ვაქცინაცია საქართველოში, ის დაიწყო ძალიან ტრაგიკული შემთხვევით და ჩვენ ყველას გვახსოვს ის ტრაგედია, რომელიც ახალციხეში დატრიალდა ახალგაზრდა გარდაცვლილი ქალბატონი. სამწუხაროდ მის შემდეგ მე არ მომისმენია არც ერთი სერიოზული განცხადება, რომელიც დაუკავშირდებოდა თუნდაც თვითონ ვაქცინების ხარისხს, ვაქცინაციის თქვათ ვაქცინის დაკეთები და ან თქვათ რა მომენტში შეიძლება განვითარდეს რა რეაქცია, ან რეალურად მე არც მინახია დასკვნა იმ გარდაცვლილ ადამიანთან დაკავშირებით. გავიგეთ ყველანი, რომ ანაფილაქსიური რეაქციით გარდაიცვალა, გავიგეთ რომ დაგვიანებული იყო იქ დახმარება, მაგრამ ერთი რაღაცა რაც დასაბუთებით არავინ არ ვიცით, დამოხდა რეალურად, რატომ გარდაიცვალა ეს ადამიანი. შესაბამისად, როდესაც ასეთი პრობლემებით იწყება ვაქცინაცია ქვეყანაში, ყოველთვის ძალიან ბევრ ფაქტორს განაპირობებს ეს, რომ თქვათ ადამიანებში შიშის ფაქტორი უფრო მაღალი არის. სამწუხაროდ აი ამ მთელი წინასაარჩევნო გარემოს მონიტორინგის დროს მე ვაკვირდებოდი ტენდენციას, რომ აბსოლუტურად კანდიდატებს პროგრამებში მინიმალურად ჰქონდათ ასახული აი ეს პრობლემები, რომლებიც უშუალოდ პანდემიას უკავშირდება, ან კრიზისის მართვასთან დაკავშირებით, ზოგადად რაიმე მოწოდება, ვთქვათ, ვაქცინაციასთან დაკავშირებით. მე მესმის, რომ ეს ძალიან არაპოპულარული რამ არის. დღეს მოუწოდო ადამიანს ვაქცინაციას, ვაქცინაციაზე მით უმეტეს, როდესაც ძალიან ბევრი ანტივაქსერი არის ჩვენს ირგვლივ. ანტივაქსერიც ცოტა ისეთი სიტყვა არის, რომელიც მე არ მიყვარს, არ ვიყენებ ხოლმე ამ სიტყვებს, უბრალოდ სკეპტიკურად არიან ამ ვაქცინაციის მიმართ განწყობილები. და მე ვფიქრობ, ეს არ არის ამ ადამიანების ბრალი, ეს არის თითოეული ჩვენთაგანის ბრალი, ვისაც ხოლმე გვეწიფება და ვერ ვაკეთებთ, ვერ დაგყავთ იმ ადამიანებამდე მნიშვნელობა. ერთის მხრივ არის ვთქვათ ნომერ პირველი პრობლემა, რომ პრაქტიკულად ჩავარდნილია ვაქცინაცია და მეორე ვთქვათ ერთი და მთავარი პრობლემა არაინფორმირებულობა. ერთია ვთქვათ კონკრეტულ სამიზნე ჯგუფებს როცა ხვდები, მაგრამ მეორეა თვითონ უშუალოდ ესე ვთქვათ მასობრივ აუდიტორიას როცა ვერ წვდები და რეალურად ვთქვათ განსაკუთრებით რთული მდგომარეობა ამ ხრივ გვაქვს სოფლებში. აი რა უნდა იყოს უფრო მეტი, რომ ვთქვათ აი შედარებით უკეთესი შედეგი გქონდეს ამ რეგიონში ვაქცინაცია? პირველ რიგში ეს არის ინფორმირებულობის დონის ამაღლება და აქ უნდა ჩაერთოს აბსოლუტურად ყველა სტრუქტურული ერთეული. აქ უნდა ჩაერთოს როგორც სახელმწიფო, იმიტომ რომ როგორც ჩანს იძალისხმევა, რომელიც არის ის არ ყოფნით და მათ შორის უნდა ჩაერთონ ორგანიზაციები. აქ უნდა მოხდეს მაქსიმალურად მაღალი ხარისხით საინფორმაციო კამპანიის წარმოდგენა, თუნდაც კარდაკარის პრინციპით ფლაიერების და პოსტერების დარიგება, თუნდაც რამდენად თქვენ კვლევები ჩატარებული დღეს, რომელიც უკვე ევროპას და ამერიკას უდევს, რამდენად უსაფრთხოა ვაქცინაცია და ვთქვათ რა შედეგი შეიძლება მოყვეს თუ ჩვენ არავაქცინირებულები კონკრეტულად აი ამ დაავადებას შევხვდებით. თუმცა იმდენად ბევრია სამწუხაროდ ვაქცინა სკეპტიკოსები და მათ შორის აი იმ ტრაგიკული შემთხვევის მერე სამწუხაროდ არანაირი სამუშაო ჩატარებული არ არის კონკრეტულად თქვენ რეგიონში,
ამიტომ ეს სერიოზული პრობლემაა და უამრავი მითია, რომელიც არის გავრცელებული აი ამ ვაქცინაციის ირგვლივ და ჩემ და სამწუხაროდ ადამიანები რატომღაც აღმოჩნენ ძალიან განულადები ამ ინფორმაციის მიმართ და ძალიან ბევრმა ადამიანმა დაიჯერა. კიდევ ერთი ძალიან დიდი პრობლემა არის, ეს არის ლოკალური, ვთქვათ, ექიმების უნდობლობის ხარისხი არის საკმაოდ მაღალი. თავარი პრობლემა უნდობლობა არის. უნდობლობა არის კონკრეტულად სისტემის მიმართ. შესაბამისად, როდესაც ადამიანი არენდობა სისტემას, ის მიერ ჩატარებულ არც კამპანიას, არც ის მიერ ჩატარებულ მედიკამენტს და არაფერს არენდობა. ამიტომ მაქსიმალურად ყველა მერთად უნდა მოახერხოთ ისე, რომ სისტემაში ნდობა აღდგეს. სხვანაირად არაფერი აღარ გამოვა. სხვანაირად ფიზიკურად ვერ გადავრჩებით და სხვანაირად ეს კამპანია ისედაც ჩავარდნილი არის და უფრო მეტად ჩავარდება და ჩვენ ხედავთ ისევ და ისევ ხდება რიცხვების მატება, თვანაირად არაფერი არ გამოვა, სანამ სრულად არ ავიცრებით. მაქსიმალურად უნდა ცეთ პატივი ერთმანეთს და გაუფრთხილდეთ ერთმანეთის ჯანმრთელობას. აი, ექიმების უნდობლობაზე საუბრობდით და თქვათ, პირადად მე მაგალითად ბევრი მომისმენია, როდესაც ამბობს, რომ იცი რა, მე ვარ ალერგიული და მაგალითად ჩემმა ექიმმა მირჩია, რომ თავი შემეკავებინა. ასევე მომისმენია, თქვათ, ოფილი სამხედრო პირებისგან პრობლემაც მოიარეს, თქვათ, ერაყი, ავღანეთი და ასე შემდეგ, როცა უთქვამთ, რომ იცი რა, მე იმდენი აცრა გამიკეთეს, ვიდრე გავიდოდი 10 თუ 12 ასახელებე, რომ მე დღეს ექიმები მეუბნებია, რომ შენ უკვე დაცული ხარ იმ აცრიდან გამომდინარე. პირველ რიგში აბსოლუტურად ყველა ადამიანს უნდა მიუდგეთ ინდივიდუალურად. ყველა кейსი უნდა იყოს განხილული ცალკე, უნდა იყოს განხილული ოჯახის ექიმის მიერ. თუმცა აქვე მინდა აღვნიშნო, ვაქცინაციის უკუჩვენება არის მხოლოდ და მხოლოდ იმ წუთას მიმდინარე ანთებითი პროცესი. ანუ თუ გვაქვს სიცხე, სურდო, ხველა იმ წუთას, იმ დღეს, თუ რაიმე ესეთი პროცესი გვაქვს ამ კონკრეტულ შემთხვევაში, იმ წვავე პროცესის მიმდინარეობის შემთხვევაში, ბუნებრივი არის, ესეც არ არის უკუჩვენება, უბრალოდ ჩვენ უნდა გადავდოთ ვაქცინაციას, სანამ სრულად გამოვჯამრთელდები და სწორედ შემდეგ შეგვიძლია რომ მივმართოთ. სხვა მხრივ, არ არსებობს დაავადება და არ არსებობს მდგომარეობა, მათ შორის არც ორსულობა, არც ორსულობის პირველი ტრიმესტრი, არც ორსულობის მესამე ტრიმესტრი, რომელიც იქნებოდა ათრის უკუჩვენება. თუმცა და კიდევ აქ მინდა დავამატო, რომ რაც უფრო გრძელია ქრონიკული დაავადებების სია, მით უფრო სწრაფად უნდა აითრას ადამიანი, იმიტომ რომ სწორედაც რომ სამიზნეში გუფი არის ქრონიკული პათოლოგიების მქონე ადამიანები. შესაბამისად, ჩვენ მაქსიმალურად ეს ადამიანები უნდა დავიცოთ. ესე ზედაპირულად და ძერელეთ, მოდით ყველა ერთად ავითრათ, ასე არ ხდება. კონკრეტულად ოჯახის ექიმთან უნდა გავიაროთ კონსულტაცია, თუმცა ის რაც სამწუხაროდ მათ შორის მე ძალიან ხშირად მესმის, რომ მივედი ასაცრელად და გამომიშვეს, იმიტომ რომ მითხრეს, რომ ეხა ალერგიული ხარ და ალერგია არ მოგცეს და თუ იმ წუთას წავე ალერგიული რეაქცია არ არის, არც ეს არ არის ვაქცინაციის უკუჩვენება. ისევ მეხუთე ტალღის მოლოდინში ვართ და რეალურად ვთქვათ, გავრცელების პრევენციაზეც რო ვისაუბროთ, იგივე მაგალითად ტესტებთან დაკავშირებითაც, ხო არ უჩვევდით რომ მოხდეს გადამოწმება? მაინც ვთქვათ, შესაძლოა ტესტმა ერთხელა ჩვენოს ორჯერ უარყოფითი პასუხი, ანუ ამ შემთხვევაში რაც ვთქვათ იყო ჩემ შემთხვევაში, მაგრამ ვთქვათ, შემდგომ გამოჩნდეს მეორე უკვე სისხლის ანალიზში. მუტაცია ხდება შტამების და შესაძლოა ტესტირებებმა ვერ დაინახონ, მაგრამ თუ აქვთ ადამიანებს სიმპტომები რაღაცნაირად რომ მოერიდონ მაინც, ვთქვათ, გარეციარულს, ვიდრე არ დარწმუნდებიან და ვთქვათ ადამიანებთან. ამაზე პირველი ნომერი კონკრეტული кейსი თუ შეგიძლიათ რომ მოგვიყვეთ და ძალიან ხშირია და ჩვენს პრაქტიკაში იყვნენ ისეთი პაციენტები, რომლებიც საკმაოდ ხანგრძლივი დღე გავალობაში, 8-9 დღის გავალობაში მათ ჰქონდათ რაღაცა გარკვეული სიმპტომები, მაგრამ არც სტრაფი ტესტი და არც ვთქვათ ნაადრევი PCR-ით არ ხდებოდა COVID ინფექციის დადასტურება. შესაბამისად, ეს ადამიანები თავს აძლევდნენ უფლებას, რომ გასულიყვნენ გარეთ. ხების მიერ შემთხვევაში ცხელების დროს შეიძლება ცხელებაც არ იყოს სურდო, ძლიერი საერთო სისუსტე, თავის ტკივილი, დღეს სამწუხაროდ COVID ინფექციის სიმპტომები ძალიან მრავალფეროვანი გახდა. ძლიერი საერთო სისუსტე, კუნთების და სახსრების ტკივილი, თავის ტკივილი, ყელის ტკივილი, სურდო, ამ ტიპის ჩივილები თუ წამოვიდა, ბუნებრივია აჯობებს რომ ადამიანი იყოს მაინც იზოლაციაში. სწორედ ასე დაალაგდა ეს პროტოკოლი. 72 საათში ერთხელ სტრაფი ტესტები და უკვე მესამე შემთხვევა თუ ისევე ჩივილები გრძელდება და ტესტი უარყოფითია, უკვე PCR-ზე მიმართვა.
ჩვენ გავხსენით სკოლა ბაღები და ჩვენი პატარები დადიან სკოლებში და ბაღებში, ხა უნივერსიტეტებში გაცილებით უფრო მარტივი არის, ისინი დიდები არიან და პირბადის მოხმარება შეიძლება უფრო მეტად მოხდეს იქ, ხა პირველ კლასელებთან ცოტა რთული არის, ნუ ბაღის ბავშვებზე ხო საერთოდ ზედმეტია საუბარი, ამიტომ მე მაგალითად ძალიან დიდი სურვილი მექნებოდა, რომ იმ ბაღის ახალგაზრდელების მშობლები უფრო მეტი პასუხისმგებლობით მიუდგნენ საკუთარ არა მარტო შვილებს, არამედ იმ პედაგოგებს და იმ მასწავლებლებს, რომლებიც სკოლაბაღებში მათ შვილებს ხვდებიან, მაქსიმალურად აიცრან და რაღაცნაირად უნდა გაწყდეს ეს ჯაჭვი. და პლუს ამას მოუწოდებდი მშობლებს, რომ ნებისმიერი რესპირატორული ვირუსული ინფექციის არსებობის შემთხვევაში რამოდენიმე დღის განმავლობაში ბავშვი უნდა იყოს იზოლირებული. არამც და არამც მე არ ვამტკიცებ, რომ ეს შეიძლება აუცილებლად იყოს COVID ინფექცია. არა, ბუნებრივია, არა, მით უმეტეს მე დასაწყისშივე აღვნიშნე, რომ ოქტომბრის ბოლო და ნოემბერი, დეკემბერი ეს არის სეზონური ვირუსების ძალიან აქტიური პერიოდი. ერთ-ერთი გამოსავალი არის თუ არა მობილური ჯგუფების შექმნა და ესე სოფელ-სოფელ კარდა-კარდა ვთქვათ ვაქცინაციის პროცესის დაწყება. პირველ რიგში სანამ ვინმე ჭიშკართან მიუკაკუნებთ მანქანით და ნემსით დავხვდებით, პირველ რიგში საინფორმაციო კამპანია და სწორედაც ამას ვამბობ, რომ კარდა-კარდ საინფორმაციო ფლაერებით, პოსტერებით, განსაკუთრებული მაღალმთიან სოფლებში, სადაც პრაქტიკულად ადამიანები არიან რუსული ნარატივის ქვეშ დარჩენილები, იმიტომ რომ პრაქტიკულად ქართული არხები არ მაუწყებლობს. ეხა ახალქალაქი და ახალციხე ეს გამონაკლისები არის ზემოთ, მით უფრო როდესაც ინტერნეტი არ არის, მიუადგეთ ნემსით ადამიანებს, კარებთან არასწორი არის. შესაბამისად ჩვენ რაღაცა საინფორმაციო კამპანია უნდა ჩავატაროთ, სწორედაც რომ აი ამ კარდა-კარის პრინციპით უნდა გავაცნოთ ამ ადამიანებს, მნიშვნელობაზე უნდა ვესაუბროთ, რაღაცნაირად უნდა გავაგებინოთ, რომ ძალიან აუცილებელი და მნიშვნელოვანია, თუ გვინდა რომ ჩვენ ჩვეულებრივი ცხოვრების სტილს და რიტმს დაუბრუნდეთ, ვაქცინაცია არის ერთადერთი რაც შეიძლება გადაგვარჩინოს. არც ერთი ევროპის და ამერიკის არც ერთ ქალაქში, მაინც და მაინც კლინიკებში არ ხდება ვაქცინაციები. კლინიკებში იწრებიან მძიმე ქრონიკული პაციენტები, ვისაც მძიმე ქრონიკულად მიმდინარე დაავადებები აქვთ. ჩვეულებრივი ჯანმრთელი ადამიანები, მათ შორის პლაჟებზე, აეროპორტებში, დიდმოლებში, კინოთეატრებში, მეტროებში, აფთიაქებში იწრებოდნენ. სამწუხაროდ ჩვენ გამონაკლისი ვართ ყველაფერში და